გათვლიდა ნებისმიერი თქვენი სასურველის წინდა სახელი და დევანდელის ფენი მოაწყდა და იგადერე კამერაზე საჭირო ჩვენს ოღონდ შეიძლება დავარა ხე რასაც და მერე ის უფრო საინტერესო იქნება რომ დაწეს ამოხდება ეს მოაწერეთ რომ მე შეიძლება იქ გული მეწინასწარობი ცირა რაღაც შეიძლება გავარვა სორია ბაშო გულიდან რომ თავარი ყოველთვის გულიდან წამოსული ქვეყანაა და თქვა და ა ბრავო Gracias.